12 ადამიანი დაიღუპა და 11 მძიმედ დაშავდა ავტოავარიის შედეგად სამხრეთ კორეაში. სამგზავრო ავტობუსი სეულის აეროპორტის მიმართულებით მოძრაობდა და ხიდიდან გადავარდა. პოლიციის ინფორმაციით, მძღოლმა დამტრეული ავტომობილისთვის გზის აქცევა სცადა, თუმცა საჭეგა ექცა და მაგისტრალიდან 30 მეტრის მოშორებით გადავარდა. ავტობუსში 24 მგზავრი იჯდა, ყველა დაშავებული უახლოეს ავადმყოფოებში გადაიყვანეს. ავტობუსს 51 წლის მონღოლელი მძღოლი მართავდა, ის მძიმედ დაშავებულთა შორის არის. აეროპორტისაკენ მიმავალ იმხედზე მოხდა ავარია, რომელიც ინჩხონსა და ენჯონგის კუნძულებს აერთიანებს. Ავღანეთში ნატო საერთაშორისო სამხედრო ძალებს ახალი სარდალი ყავს. გენერალი პეტრიუსი უკვე ავღანეთშია, უკვე საკუთარ მებრძოლებს ახალმა მეთაურმა თალიბანის წინააღმდეგ ბრძოლაში გაერთიანებისაკენ მოუწოდა. მთავარი მიზანი ავღანეთის სახელმწიფოს გაძლიერებაა. პეტრიუსთან ერთად სიტყვით გამოვიდა ავღანეთში ამერიკის კენბერის მან გენერალს ახლო მეგობარი უწოდა დევიდ პეტრიუსმა. ამ პოსტზე სტენლი მაკრისტალი შეცვალა, რომელიც ჟურნალ როლინგ სტოუნისთვის მიცემულ ინტერვიუს შეეწირა. მისი განცხადებებით, უკმაყოფილო ბარაკ ობამამ გენერალი თეთრ სახლში დაიბარა და ცოტა ხანში მისი გათავისუფლებაც გადაწყდა. პეტრიუსი ნატოს საერთაშორისო ძალების 12,000 სამხედრო სახელმძღვანელებს. მექსიკაში შტორმის შედეგად გარდაცვლილთა რიცხვი გაიზარდა. სტიქიამ განსაკუთრებით ქალაქი მონტერეი დააზარალა. ყველაზე მეტი მსხვერპლი სწორედ აქ არის. ძლიერი წვიმის შედეგად მდინარე სანტა კატარინა ადიდა და ქალაქი დატბორა. ჩაინგრა ხიდები და ლიანდაგები. ვერ მუშაობენ სატრანსპორტო კომპანიები და ავტოსადგურები. მოსახლეობა ელექტროენერგიის და კომუნიკაციის გარეშე დარჩა. მექსიკაში ყველა სამაშველო დაწესებულება საგანგებო რეჟიმში მუშაობს. ინდოეთში ინდირა განდის სახელობის ტერმინალი გაიხსნა. ცერემონიას ქვეყნის ოფიციალური პირები ესწრებოდნენ, მათ შორის ინდოეთის პრემიერ-მინისტრი და გაერთიანებული პროგრესული ალიანსის თავმჯდომარე. ტერმინალის მშენებლობას რამდენიმე მილიარდი ამერიკული დოლარი დასჭირდა. ახალი აეროპორტი ყოველწლიურად 34 მილიონ ადამიანს მოემსახურება. ტერმინალი მგზავრების მიღებას 16 ივლისიდან შეძლებს. პერის ჰილტონი მარიხუანას მოხმარებისათვის დააკავეს. მსახიობი სამხრეთ აფრიკაში ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატზე ნარკოტიკის მოხმარებისას მეგობართან ერთად შენიშნეს. ამის გამო ჰილტონი ლარი კინგის გადაცემის ობიექტივშიც მოხვდა. ევროპის მოქმედი ჩემპიონი ესპანეთის ეროვნული ნაკრები მსოფლიოს 2010 წლის ჩემპიონატზე დღეს მეოთხედ ფინალურ შეხვედრას გამართავს. ესპანელების მეტოქე პარაგვაის ეროვნული ნაკრები იქნება. შეხვედრა თბილისის დროით 22 საათზე და 30 წუთზე დაიწყება. ევროპის მოქმედი ჩემპიონი ესპანეთის ეროვნული ნაკრები მსოფლიოს 2010 წლის ჩემპიონატის მეოთხედ ფინალურ შეხვედრაში პარაგვაის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება. ესპანელებმა მეორედ ფინალში პორტუგალიის ეროვნული ნაკრები დაამარცხეს 1-0. სამხრეთ ამერიკის ერთ-ერთმა წამყვანმა გუნდმა კი მეორე ფინალში იაპონელებს პენალტების სერიაში აჯობა. ჩემი გუნდი ფიზიკურად და ტექნიკურად და ძალიან კარგად არის მომზადებული. იგივე თქმა შეიძლება ჩვენს დღევანდელ მეტოქე პარაგვაის ეროვნულ ნაკრებზეც. პარაგვაელებმა მეორე ფინალში 120 წუთის განმავლობაში საკმაოდ მაღალ დონეზე ითამაშეს და მეოთხე ფინალშიც დამსახურებულად გავიდნენ. დღევანდელ შეხვედრას ორივე გუნდი ოპტიმალური შემადგენლობით ხვდება. ესპანელებმა მსოფლიო ჩემპიონატის მიმდინარეობისას მხოლოდ ერთი ყვითელი ბარათი მიიღეს. ეს ერთადერთი გაფრთხილება ხაბი ალონსომ პორტუგალიის ეროვნულ ნაკრებთან დაპირისპირებისას მიიღო. დღემდე ეს გუნდები ერთმანეთს მხოლოდ ორჯერ შეხვდნენ. ერთი შეხვედრა უგოლოფრედ დასრულდა, ხოლო მეორე მატჩი ესპანელების გამარჯვებით 3-1 დამთავრდა. ჩვენი დღევანდელი მეტოქე მსოფლიო ჩემპიონატის მეოთხედ ფინალში პირველად იმყოფება და ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ ამ შეხვედრაშიც გამარჯვებას მიაღწიონ. ამის და მიუხედავად მე მჯერა, რომ ჩვენ მათი დამარცხება შეგვიძლია, რის შემდეგაც ჩვენ ნახევარფინალში ვითამაშეთ. ამ წყვილში გამარჯვებული ნახევარფინალში არგენტინის და გერმანიის ეროვნულ ნაკრებს შორის გამარჯვებულ შეხვდება. დღევანდელი შეხვედრა თბილისის დროით 22 საათსა და 30 წუთზე დაიწყება. ფეხბურთის გერმანელმა ფანებმა წინასწარმეტყველი 8 ფეხასგან კიდევ ერთი საციხარულო ცნობა მიიღეს. პოლოს გამოთვლებით არგენტინის და გერმანიის ნაკრები გუნდების შეხვედრა გერმანიის გამარჯვებით დასრულდება. ასეთია მისი ვარაუდი. მიმდინარე ჩემპიონატზე 8 ფეხამ გერმანიის 4 თამაშის შედეგები ზუსტად გამოიცნო. აკვარიუმში სპეციალურად მოთავსებული შუშის ჭურჭელს 8 ფეხა თითქმის 1 საათის განმავლობაში დაზრიალებდა თავს, რის შემდეგაც გერმანიის დროშის ქვეშ მყოფი ჭურჭლიდან მისთვის განკუთვნილი საჭმელი ამოიღო. ექსპერტების აზრით, რადგან 8 ფეხას პროგნოზი საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში გაგრძელდება, და შეხვედრა საკმაოდ დაძაბულ ბრძოლაში ჩაივლის. 8 ფეხას მიჩ შეხვედრა გერმანიის ეროვნული ნაკრების გამარჯვებით დასრულდება.
Hat's doch gefressen, ne? Ja. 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 Ja.